საიგებდნენ საკუთარ სამართლის დაკავშირებით. მაგრამ ეს არის ნათელი და ჩვენი თანამოქალაქე გახდებიან ზუსტად იმის მოწმე, რასაც ჩვენ ახლა წინასაარჩევნო ლაპარაკობთ. ეს არის რეალური გაპირება. მინდა მოუწოდოს საკრებულოს, რომელიც დღეს გადაქცეული არის სანოტარო ბიუროთ და მხოლოდ და მხოლოდ დაკავებულია იმითი, რომ რომელიმე ქუჩას რამე სახელი დაარქვას ან გადაარქვას. ეს საკრებულო არის არაფრის მაგნისი და კარგი იქნება, რომ ეს საკრებულო შეიცვლება ჯანსაღი ძალებით, რომლებიც ახლა მონაწილეობენ არჩევნებში, ოპოზიციური ძალები ხო შეხედულობაში და რაც უფრო ჭრელი და მრავალპარტიული იქნება საკრებულო, მით უფრო საინტერესო იქნება თბილისისთვის და თბილისის მოსახლეობისთვის.